გამარჯობა მეგობრებო, ეთერშია საჭმლის რანკინგი 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და რა თქმა უნდა გამომიწერე რომ არ დამკარგო, დღეს ძალიან საინტერესო რანკინგი გველოდება, რატომღაც საჭმელზე ძალიან არ აქტიურობთ ხოლმე, მოდით ვიაქტიუროთ, რადგან ყველას გვიყვარს გემრიელად ჭამა და აბა ვნახოთ დაემთხვევა ჩემი და შენი გემოვნება ერთმანეთს თუ არა, დაწერე კომენტარებში აუცილებლად. როგორც ყოველთვის თითო და ტრიალებიდან თითო რამ ავარჩიოთ და აბა ვნახოთ რა მოგვივა ჩვენი საყვარელი კერძებიდან. ატამი მიყვარს ძალიან, აუცილებლად დავტოვოთ ატამი, იმიტომ რომ ხილია და ხილი სასარგებლოა და ატამი ზოგადად ძალიან მიყვარს. ველოდები ხოლმე ზაფხულს რომ ატამი იყოს და ვჭამო და გემრიელად მივირთვა. შემდეგი დატრიალება და არის შავი შოკოლადი დავტოვოთ მხოლოდ და მხოლოდ. შოკოლადი არის რძიანი და შავი. მოკლედ შავი მიყვარს მარტო და შავი დავტოვოთ, დანარჩენი არაფერი არ მიყვარს. შემდეგ სუფთა წყალი არის ჩემთვის აი რაღაცა ელექსირი სიცოცხლის გამაგრძელებელი თუ როგორ თქვა აღსადგენი, მოკლედ ძალიან მიყვარს სუფთა წყალი ჩვეულებრივი. შემდეგ არის სალათა და მაკარონი. ორივე ძალიან მიყვარს, მაგრამ კაი დავტოვოთ კიტრი პომიდორის სალათა, ზაფხულის ვიტამინებით სავსე სალათა და მაინც ის ამოვიდა რაც არ მიყვარს, როლები არ მიყვარს საერთოდაც. ამიტომ უნდა კიდევ ერთხელ დავატრიალო, არ მიყვარს როლი საერთოდ. ეს არის ისევ რაღაცა პესტოს მე მგონი, პესტოს სოუსით მაკარონი არც ეგ არ მიყვარს, რა ვქნა და დავტოვოთ კაი, იყოს ჩვეულებრივი ბრინჯი, ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი დროებით.